제가 잡고. 아, 트레트리 아니. 호투야, 호투야. 아. 아, 트레트리잖아. 호. 트레트리잖아. 쉐르키네 바투이. 아우, 대변 에이. 아우. 가우시! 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 Upirate sobą słabnie. Pirueli numer i ori numer, tam aż gary. Pirueli numer i ori numer, tam aż gary. Pakiet. Moli! Edi! Kadadi khuti uka, sami uka! Tachi! Ormagi ჯერ სამი ნომრისგან, შემდეგ ყუთლებისგან შეკინება არის ყუთლები. ძილი შემიშალე რა არის? საგნე. კაი, კაი, კაი. არა უშო შეხოდი. აი, აძლევა, კაი. ჩვენი არის ყუთი. ხო? შეკინება. ჯერ ლურჯებისგან იყო, შემდეგ ყუთლებისგან. გამიგვარდა? არა, პასუხისაც მეც იმას გავაკეთე. დევა, ტაიმი ეს დედა მოწყენა. ხო, მე აძლევარ ყუთი, რა ტაიმი. კაი, კაი. ხო, არა, ეკა. შევეკრათ. მითითებებთან ყურადღებით იყავით, რა მოусმით მითითებებს. ერთზე შემოდის ბურთი. დავა იწებო, მაგრამ მეორე. დავა მეორე. მეორე. ჩატუ. ჩატუ. მოხრა! შეკრა! დავა შეკინე. ერთია! ერთი! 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 ჩარიმის უპირატესობა. А купирате собас вобру. Адгома იყო 3 ნომერზე. 3 ნომერზე ადგომა. А, რა თქმა უნდა. Ара, ара, დაფლე მოჩე. ისტები და რაღაც არის. დაფლე დაუჩე. მეორე, მეორე. მეორე გულა. ვიანი, ვიანი. არა. შენზე არისო ჯარიმა სამი მოწე. უბრალოდ სამი დაგითხრი. არა. გავიკეთეს. რო შევიყვნენ ნაბიჯები და. დაჭა. სუთი მალე. ლურჯემა უკა თანასაც გახედეთ. დაიხი უკა.
ყურადღებით ადრე არ ამოხვიდე. 52 100. უკან იყო. დავაი ბიჭო. მოდი. ბაქს აუკა. ტიტი და ბრავ. მოდი აქ შევიდა. გაჩამარდა ეს საწყობაზე თავი. გაჩვიდა ეს ყვა. ეს ისაა გამოიწეს. აუ, აქედან რო უსე. აქედან რო უსე და აი ეს ხალხი მისაკ მოდი ცენტრი. ხო, შუაში არ. ხო? აქედან ნატო უმაკაც მომა დაიჭირო და იდან აღარდა იმას. მერი აკრავს გადაწყვეტი და ნომერი რო დაატყა ფიშკას მოედანზე ნუ დატოვით ანჩენსადიიქენა ჩემი ძე ჰო კი უატრაბი ხე ეს გელა შეგვიდან არა გარეთ უკან აუ წოდა მე რამდენი 52 ჯარიმის უპირატესობა კისერი იყო. ეს აქტიური. შენზე იყო კისერში თამაში ყურადღებით იყავი. ბოჭოები დაბლა ცოტა. თორმეტი ნომერ კისერში თამაში იყო თქვენზე. ახლა ჯარი. კაპიტანო მითხეს. ფიშკა! გაგნებავთ. ფიშკა! კარებ, ბაჯურ. დერეფანში სანამ დამთავრდება დერეფანი ადრე გადადიხა. იმ შემთხვევაში უგავლენოა ყურადღებით იყავთ ორ დაგაჯარე. ე, ვაინო? ე, გასტიური არა. ეს ძალები გამო. ხო, მაგასია, ყურადღება. 13 ნომერი. 7 და ცოტა ძალიან გთხოვთ. სუთი. სუთი. არა, არა. სუთი. წყნარად არ გვინდა კამათი. კარგი? საწოლოსი. არა, მადლობ. არ მინდა, ახლა უკვე ზედმეთ ლაპარაკობთ, არ გვინდა. არ გვინდა, არა, არ გვინდა, არაფერი არ გვინდა, შენ ვნათარ ყველაფერი. არის და იგარი. Thank you.
თვითონ არ გაგაცოს არა. ე, ანდრი არ დაუძრას. ჩოშელი. ხო, ხო, ხო. გავ. სულხა. ფურცვეშელი. გადაყრა ვიწებო ყურანხეს ჩვენ. დაი, გე, გადაყრა. გავიშალე. გადაყრა. აუყო ჩვენ. არე, გადანა. ჩვენი გუგარ დაგრჩები რა. აბა, აშა შეჭო რა. აშა გინო. კაპიტანი. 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 ტელეფონი გნებავთ? ტელეფონი. ხუთია. ხო, მიდი. არა. არ შემოვაგდო, რაჩი. ველაპარაკეთ და გაიგო რა. შენ ამში. არა, გაჩერებულია. მიდი, აიღე პოზიცია. აი, ა, გამისტო. დინა, დინა! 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 დაიშარა! აიგე ადრია შეხვიდე ხელი გამისცო მეორე აი უდარებინა სუთ შაულა შაულა მოხრა შეკრა შეკინე ჩავარდით. ჩავარდით. კარგი. კარგი. მოვეწყენო. აი, იყო და ე, რაღაცა ჯიგრები. აი, ვიცო. ვიცო, მეორე დარივებია. ჩამო!
Stop! Хазде дадеки тквэ, адре рамохуде. 9 номер 1 идгэс. Шегидли.5 номер 15-метриაში 15-метриაში სამჯარ მეიქნებოდა ჯარიმამდე 0-ში როცა იდგები ეცადე რომ კარგად შეკრა და ხრიციგი რო არ იყოს ხომ იყო ყურადღებით იყო ვის უნდა პლასტიკ რაჭის რაჭის აუ მილე თითი აი ბაღასიები ნამენია შეძლებს იქ როგორ ეხავი რა მიდი აბა
კიდეც მომეტნამდე. ხო, მოდი. მოდი, წყალი გადავიტანეთ რა. წყალი გადავიტანეთ. ყვითლებო, წყალი გადავიტანეთ. გადექით რა მომ. მალე ფერზე გადავიტანეთ. ხო, და ხაში სოჭე დატოთ, მადი. ეგრე უნდა უნდა გადაგო. ბასტი. სამი! ბატუ! სამი! სამი! ამოი შვატი შენია. 52 ბატუ. ბატუ უკურე. აი და დაიწავე. Ciao, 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 არა არა ჯეკუთლებისგან იყო შემდეგ როჯებისგან აქ ოპერატორსობით თამაშობ. არაფერი. გასაყენი მინდა აუჩი. რა დაგემო? ეს ფუ მუხი მომატებია. ე ფა. გავაჩე. ვინ? არა, მასა ჩაიგე. შოფერი. კარგი და მაგრაკატო შეძლებ მოდი აბა რა შეკინება უნდა მოვაწყო მოდი აქ მოვედი შეკინებაზე აი აი ხურები კი კი ნორმალურად დათუ მე მგონი გადაკრა საჯობებს დავიდე ავაი მიხა მოხლა შეკრა ატმოსული შეგინებ აუდგეთ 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 იქეთ იქეთ ამხარე შესული იყო აქეთ ამხარე არ იყო შესული დისტანცია გავსაზროთ ოდნა უკან დავიშვიოთ თქვენ რომ ერთდროულად შევიდეთ ორივე სამეძრო ხასერთან ხო აი აა ეცადე რომ ცოტა დაბლაჩა ხუდე და უკეთესა ჩახო რა ვიცი შესული რა გიო ხალო ხო აქეთ კარგი აქეთ კარგი ეგრე შევინარჩუნოთ ბოლომდე მოხრა შეკრა შეკინებ გას გას თამაში სუპირატესო ფარში დავი დავთავდა უპირატესობა შეიძლება შეიძლება გადა მაგი შეა შეიძლება უკან იყო შაუე შაუ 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 გადაწყობა ე გადავიტანე მარტი შეჭი გაუში რაკია აუ წითამაში უპირატესობა არა აქ გავარდა მანამდე ბურთი მერე სტოპ სტოპ ორ მაგი წითამაში იყო ჯერ ყვითლებისგან იყო შემდეგ ლურჯებისგან ჯერ ყვითლებისგან შემდეგ ლურჯებისგან მოვედით ე დათუ ვიშა ზებაზ ვიშა
ხოვედი წყალი გადაიტა დრო არ გამიჩერები არ გამიჩერები დრო სასტენი იყო გადავიტან წყალი მოეწყვეთ მოეწყვეთ დრო არ გამიჩერებია მოეწყვეთ ჩერკინები მოდი მიდი მიდი მის პირველი გაჭაი კი იყო ბურთსკალე თუ ოპერაცია გადავა არა გავარდა რა ქენა გავარდა თამაში იყო იქ მეშკინება აი არა თამაში შეკინება მის შედი იმათ იმათ მოდი დავდგით მალე მოდი შეკინება მეორე 22-ში არის. დავარდა იქ არის. ჯერჯერობით 22-ში არის. შორს არის ძალიან. კი. მოხრა. მე ვარა. შეკრა. მე მის შერგინებ. გას კაკაურ. გას კაკაურ. დიაცვა. გაიტანე. ელის გამ. გაიტანე. თამაშია, თამაშია. გავედი, ოზდავიდან გავედი. დადი, დადი, დადი. დადი, დარჩი. დარჩი, არ დაიძეჯე, არ დაიძეჯე. შეტანილია. დაფარება იყო ითამაშეთ. ლოკი. გავიშალეთ, გავიშ. გამოკეთე. ხათო ხარია, ხო. ორივე დგომი წერი იყო და ბურთი რა ორი დგომი იყო წერი და ბურთი რადგან საფად გავიდა ვათამაშე მაგეთო ხო მიხდი? ხო მაგას ზევით რო მაგას შეხედე. გადმოვიგე ფუფურე. ინა! წითამაშის უპირატესობა. დამთავრდა უპირატესობა. გამოიშალა. გადო, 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 გადო. მოვედით. დათუ მომისმინე 3 ნომერი და პირველი ნომერი. აკ მოდი ორივე. წინა შერკინებებში ორივე დგომი იყო წერი, ორივე კორპუსები გარეთ გაქვთ და ერთი წამ ორივე კორპუსები გარეთ გაქვთ და მოძრაობ ჩინგი კორპუსები გაასწორეთ და პირდაპირ მიაწექით. ზემოთაც მიდიხართ, ქვემოთ დარჩით. შიგით არ შეხვიდეთ, პირდაპირ დექით, კარგი? იმპაქტზე შემოუდის რა. მოვედით. ფელით უჭირავა და არ შემოდის. კორპუსები გამისწორეთ ორივე. მოდი. კორპუსები გამისწორეთ. აი მელაპარაკე რა. მელაპარაკე. მეორე. რა მეორე? მე. ხო. корпуси გასწორე თეძო არ გამოიწვია გარეთ მიშა მოხრა შეკრა შეკინე გას მოდი გას ადრე მიაწექით ადრე მიაწექით 22 არ 22 შემოვედი ხა რუია საფი გათამაშები გავიშალეთ გავიშალეთ 22-ს გარეთ ხარ, როიცოთ. კაუში, კაუში! ოთი, დაი, კოჭებში, კოჭებში, დაიხა. მაგ დაიხა, გარე. განები, გამომიაქე. ო! დაიხა. გამოიშა. დაბაკო. ოთი. შეინა, შეინა. გადაიღე, გადაიღე. ოთი, ყველა გაუწარე. შევი, დაიხა. იო! ხელიალო! უკან იყო!
წი თამაში ლურჯისკა მადლობა ილო იმან წი თამაში იყო спасибо არ მინდა ერთი წამი მითითებები მე თვითონ მოგცეთ მითითებს კაპიტანს უთმაში შეიძლება მოიწყო შერკინებაზე არ გინდა არაფრის მითითები მოიწყო კარგი სადა? კი. შენ გაასწორე კორპუსი? კი. ემპაქტს მოთხო. ემპაქტი არ მიიღო. შეხვდი შენც, წაგერ. ვან არა, ჯერაკი ყავდა. ერთია გარეთ. ამ იყოს ეგრევე აუძი. ერთია. ჰა? ე დაბალ კორპუსები ორივე განისწორეთ და შიგნით არ შეხვიდეთ, კარგი? ორივე კორპუსები გაასწორეთ. კაია, კაი. და მე გადაყევი შე. მოხრა. შეკრა! შერკინე! ერარა! 1! 1! 1! ჯარიმის უპირატესობა ყითლებს. კარ. ამო, ოდი, ამო! ამო! ამირა! მე დაამატე. მე სუფთა. ამო! გადა! გადა! დამთავრდა უპირატესობა! დარჩი ორი წამი, აი სადგა. და ნახევარია გასული. დავა ჯერ დრო არის ეს მემო. მომისმინე, მომისმინე. ხასიგით არ დაარტყა, უნდა უკან დაიხიერო ხაზიდან არ. 7 წუთ ნახევარ. 7 წუთზე გასული. ავტო და უმოძრაო. ვაშა მაგ მოკა. დაჭი ზონა. გაუტია, ხაი. ო, აი ქეთ, გადავიდე. შეკინება. ო. რა გნებავთ? შეკინება იქ. დავა, დავა. გადასულზე იყო, ხო? ო, შანსი ზო. მოდით. ვეძრევა მე. დავა. ესეც გაასწორე. თავი შიგნით გაგდა, მე მწდელო გაბაქ იმის რო შიგნით წახვიდე. კორპუსი გასწორებული გაქვს, ზედანაწილის გასწორება და პირდაპირ ემოცი. წეხა. წეხა, თქვენს გამო იყო ოპერატესობა ყვითლებს ჩვენს. მე ვარ ნანდ არის შეპროფუმები. ო, პირდაპირ მოძრავ შენც. პირდაპირ მოძრავე და აქ შიგნით არ შემოხვდა, აი. აი, ჩემ შემოძგა გავეწა. ორივე სწორი კორპუსები, ორივე სწორი კორპუსები. მეორე. შემიშვი, კარგია, კარგია. მოხრა! შეკრა! შერგინე! 1! 1! 1! 1! 1! ჯარიმის უპირატესობა. უპირატესობას ვაბრუნებ. გასულ.
ამბეო. ფუტიანი რა, ბაჭო. უკან იყო არაფერი, არაფერი, ფურცე მიდიოდა. უთამაშე. ჩაიხურა. აი ბიჭი ხარდაც. აი ბიჭი დაიხურა. შეკინება 15-ში ყუთლების. შევიყავით. აბანო. გაჭირს. შეძლებ. და ნომერი აკ ლურჯების 2 ნომერი 3 ნომერი შეცვლა. შეცვლა 2 ნომერი 3 ნომერი. უჟეტა. აღოგელა. ჩერკინება, ე? ცო. მოვეწყოთ. ვერ დაამიწე ჩერკინება ყუთლების 5 მეტრიანში. აი აქ. კერი მაგრა. წერტილი მოვეწყო. კარგად არა, ბურთი გაგორო. ხო ხარი, გამოწიო სულხარ, რა. სულხო გავიდე ჯერ ის სამეთა მე. ეგრევე გამოწიო. უჩა სულჩა ხარ. მეორე! ვიტაჩ, უთხარი და მეორე მაგ. ნორმალურად, ნორმალურად არის, ხო? კი. მოხრა! შეკრა! აუდგეთ. ეხა ერთი წამით მომისმენთ რა. აქ თავების ჭიდილი არ მინდა რა. ორივე მიეცით ერთმანეთს საშუალება, რომ შეკინებაში კარგად შეხვიდეთ. კარგი? შენი პოზიცია დაიტოვე, შენი პოზიცია, ხო? მოვედი. მეორე! დავაი მიშა. მეორე. აი გვერდულა. ხედო. მოხრა! შეკრა! გადმოვიდა და შეკინებ! 1! 1! 1! 1! უპირატესა. ჯარი. პატრიალ და შეკინება. შეკინება? შეკინება. აუ, ხო, უკინე რა პიონ. კაპიტანი სად არის? სამჯერ დაჯარიმდი ჩერკინებაში, ორჯერ იყო 3 ნომერი, რომელიც გავიდა და ამ 3 ჯარიმის გარდა მეორე არ არის? არა, ეს 3 ჯარიმა იყო, ერთი უკიდე უპირატესობით სარგებლობით. შესაძლოა შემდეგი ყუთელი იყოს, ამიტომ ეცადეთ, რომ ხო, ხო. ნუ 5 მეტრიანში ვართ, თუმეტესა გასათვალისწინებელი არის. ეცადეთ, რომ შერკინებაში დადგეთ. ეცადეთ, ის უკვე ხო შერკინებაში მე ვარ, გასათვალისწინებელი და ვინ უნდა იოპარო? მოეწყო შერკინებაზე, მოეწყო. ეს თავი ძმებო მაგრამ. გამოწია ცოტა კიდე? ხო, შენერი. კარგად გეხართ? თავები თაცადეთ. რა მეტი საწაიო ხო? მოხრა! შეკრა! ნახე, ამიცაგეთ. შერკინე! 1! გარემის ოპერატესო. ვიდა! ბაჟულელო! რა რამდენი?
25 წამია და ჩემი ლო დაარტყა თავდი ოცო. გესმის ჩემი ხმა? გესმის? არა, ხოლმე. თუ არის ბუსი თან? დაარტყავს თავდი. დაარტყავს შედა? ხო. გესმის? გესმის? ხო. ხო, აღარ არის დრო, არა. დრო რა არ გაწამა? ხო. თავი და კარგად კი ჩადის მარტო. შეყნას რო იძახი მე აი ეს იაქ თავი. იმე რა შიგნით თავი მე ვერ შეხდა ჯანსიაში. შევხედა ხა თქვენი სამენომერ წინაზე ვიცი დგა იმას კორპუსი შიგნით ქონდა და იმას მიყავდი არ მოხწო. ოსდორია! ვიდა ჩაზუყურე! გამოისალე, გამოისალე! გამოისალე, გამოისალე! აი მოკები! შეუსალა ხელი! აი! ვიცო, აი გამოა ბაჟუ! ბაჟუ! აკევი! გამოისალე! გავში, გავში ლურჯი! ოჭავი იყო. აკეთე. აი, არა უშ. ურ შაძლევ ყვი. რა? რა? 14 ნომერი იყო ბოჭავი და არ გამეთავისუფლა. აი, იმას ეგონათ, აი, პირდაპირ გააგზელა და მე ჯარიმა დავდი აკეთე. რა აზრია, შეიძლება? აკეთე ხო, ეგეთ უთხარი, აკეთე იყო, ის იყო იქეთ და გავაჩერე. მოდი აქ. შეძლებ? მოდი ჩემთან. ჩამოგაწოდი. ნახე სადა ლუკაცო და ჩამო. მამა! მომე ბიჭოს და გამო. დი დი დი. მერე მერე მას ვინ და მარტო გაიშალე. გაიშალე. გაიშალე დი. აი, ხაჯი და გაიშალე. მაცი მაცი. ფოდი. გაიშალე და შავი. ის თამაშის უპირატესობა. არ თავდა უპირატესობა. ჯიჯი. ჯიჯი. დიმა. ჯიჯი. მიქ შეიძლება წირა. აქ დიმა. გამბაჭი რა დემო. ხუთი ხუთი ფუგერი შევიდა ასე გაგო დიდა რა ხუთი სამი აგარე ორი და გამო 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 ვატი ჩემი შერკინე წინ პასი კი კიბო მე კი რა მე ასე ეგრევე მე მე კაკაურ მისინა ვიჭებ მიშა კაკაურ მე მის მინდა ხოლმე მოხრა გვერდი და მოდის ხე შეკრა ახე რა ხო
ხახი ნაბიჯი გამჭამ მოდი აღარ გულ სამათავში ფასი მერე ერთი მერე ერთი ერთი გაიგი გაიგი ჩემგან იგაიხედა ვარჩი ტოლიო კაუში კაუში ვარჩი მოდი აქცე აუსე ალე აქტიური დაიჭი ექვსი ნომერი ყვითლების შეცვლა დაი დათუნო ჩვენ ფიშა გამოდი მომ სერგინე ბათე აკაუ ა დაარტყა მოიცა იქინი ხო შეიძლება გავაჩი ამ შემთხვევაში ხათ რო გაჩერებული მაგ და კი უნდა შემოიტაც რა არმინდა მადლობა მარა აი წინებზე ხო დრო არ გამჩერებეთ და ყურად ღებთ იყავ რა აი ცოტა გას გეუნეო და ცოტა დაშო იქ ყურადღებით იყავ პასიურ თამაშგარეში იყავი და ყურადღებით იყავ. იქ რო რაკი იყო ჩამოყალიბებული შენ აქეთი დექი და პასიურ თამაშგარეში იყავი ვერ ჩაერთო და ყურადღებით იყავი რომ ბოლომდე ჩახვდი აი. დაშვებ აქ ძლებს. მიდი რა სტრაფად რა. რამას ვანო. კანუკა. ია სევაქალია. მოიცა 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 მოიცა. მოიცა მოვიდეს. აიო. არ გაგასწროს რა დაუძახე მათ რომ არავინ არ გაგას. აუ ჩემზე წინ არავინა წავიდეს ე. სამას და ესობა ყვითლებისგან ლურჯებისგან ებიბი რა აი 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 რა იყო შერკინებაში წე თამაშა ის უკვე დავაჭარე ადრე გადოთი უკან გა ყვითლებისგან წე თამაში შემდეგ ლურჯებისგან უკან გადიან და მაგაზი ყურადღებით მოეწყოთ რატო მეორე მეორე ბიჭო აი ძუ ისე ლაპარაკი რა პასი მოხდა შეშე მოხრა მომისმენ შეკრა შერგინე გას მებოდ გას გას არა გას მიაწვი პირველი ნომერი შეგნი შემოვიდა. პირველი ნომერი შემოვიდა შეგნი. აი რა გადადი. კაი რა მაგარი. ერთი კაცი ჩემთან დარჩა. აი რა რა რა. ერთი კაცი ჩემთან. ხო ჩვენ. აი ეს. ხო. ა? აი. ხო. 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 ხო.
გამხო? ბატონო. ჰა? რამა შეძლე? იქიდან რა მოსე დავ შუთქა შეკეკრა? მე მისო. გადმო, გადმო. ბურთი არ არის? მოდი, მოდი, მოდი. მეტრი. ინუსი ხასუძი. ბავო, ხოიჭი რაც უნდა. ასიმი. დიდა ყურადღე. ამოვატული. კაი, კაი, წამოსული. მელია, მელია. დიდი გაიხედა. დაუძრო. დავშუსო! ჩავი! მანდისა დავ! დინავე! ერთი ისე! დაიხადა გადაუ! გაეგრე დური! მინდა ხა! ამოვარდა, ამოვარდა! ესო! ჩადი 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 არა ჩარი მის უპირატესობა თამაშ გარე ორი უპირატესობა გვაქვს კაპიტანი ერთი აქ ერთი აქ რომელი გითხოთ კაპიტანი სადა კაპიტანი რა რა ერთი აქ წერტილი ერთი აქ უპირატესობის აქ ხო აქ პირველი და ხუთი თამაშ გარე მოდი გამოშება ძალი არ ხონ გამიქვან მე ვარ აგა დაწოს მე თამაშობი პროფესია აქვს ხაზი აუწიოთ ხე ხო ხა დაშევა ხა 10 ნომერი ყვითელი შეცვლა ხო 8 ლურჯი არ შემოაგდო 8 ლურჯი შეცვლა კაპიტანი ვინ იქნება? ჯიმი. ჯიმი კაპიტანი შენ იქნები? კაი. გაშიში. ხუთი ნომერი ყვითლების შეცვლა. ბაჯურ არჩევანის საშუალება გაქვს. თამაში იყო აუჩი გადავიდა. შეკინე მაგინა თუ დერეფანი. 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 იმი დურო დარიმდები. რა გინდა? ცინფა რა. დერეფანი. ზონა. ბიჭო აუტია რა გინდა? აუტი მოიწონს. დაიშა, დაიშა. რა მისწოდა ე? აუ თუ შავი 22 20 ხო დავაშე დავაშე აუ ეს თამაში წიბომ ეს თამაში იყო და წიბომი იყო არა არა ეს თამაში იყო წიბომა ეს თამაში ერთინება შეიძლება ახლოს მოვიდა რამას მოდი რამას მოდი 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 ილო შეგნი ჩახეთ შევხედა სამთავრო მიგიწოდა ორი ფაში ამწევებს ყურადღებით იყო
ანუ რა სკოლის? კეთრ. რაღაცა. განიყო. გაუში. გაუში, გაუში. შავი, შავი. აი, აი, მე. რატო? რა? დასმო. ხო არა, მე დარღვევა იყო კიდე სხვა. იქ თამაში იყო, აქ მე უნდა განათავისუფლო ჯარი მარის ლურჯე. თამაში იყო, აქ ჯარი მაიყო მე კიდე. ბურთი არა, ბურთი არა. ეე, მოიმრა, შავი იყო. ბურთი 6 7 უკა. შავი! არარი კაცი. არარი კაცი. მამა, მამა. ეე, თამაშია. ხელშია. შენ ისე ისე ხელი. ყურადღებით ნოლები გასვარდით. გაუშვით ხელი. ნოლები გასვარდით. ხეგზე დარჩეთ. გამოდიდე! გაუშვი რაქია! ამო, გამო! მიჩი, მიჩი, შეხედე, შეხედე! აბა, აბა, რატო გამო? სოფ. არა, ეგ წინა უკა, უკა უნდა გათამაში, წინ. ხომ? უკა უნდა გათამაში. აგე ჩერთა, აქ წერტილში. ბურც ვერ შეელია. საკაი ფოქარი არის. ხო, როგორო? სატრონ აბდი. დავა ჩოტი ჩოტი. აბარაო. სანდრო. დაგინდა. დაი, სან, მესამე ზონა. ნონი გავა, ისპულონი ბაზარი არა. შვიდი ნომერი შეცვლა ლურჯებში. შემო, შემო, შემო. შემოთ. და! ულონი. ულონი. რა არის? არაფერი არ ხდება, ვითამაშოთ. ცვლილებაა. მი შემოდის, არავინ არ არის. მიდი, მიდი ითამაში. კიკი ფიდეს გაშერებული. გამოყე ვილუ. მაჯუ! აუ, ბიჭო! აუ, შენი ძე გაიშალე! გაიშალე, აღარ ჩამაშვი! გაიშალე! დარჩი, დარჩი! გაჩერდი! ითამაშე! და არის! ბუტა, აი გუნაი! და ხდება? ცუდათ ახალ? დარი? ექიმი მოვიდეს რა. უხში მოკვდა? ნა ოპერაციებში? აა და სტრაფიც. გავიდეს. და ფსიქოლოგიური არა? რა როცი აი ტიპური მომენტია თამაში. და დაშვებია რა უკვე. იცლები? შეცლო, ვის შემოდის? დედაშელი 25. ერენო შემოვიდე, შემოდ. ალი კაცი. შემო. გევი, თა კაცი. შემოვიდეს, რა, ვიჩ შემოდის, გავაგძლოთ როზე. გუჯარიმო, თაკედა რა გავწო. ბიჭო, ილუშო გავწო. ვაი, ძალიან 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 ჩამოდი. ჩემი მე. ჩავთე დრო. მოვეწყოთ ტელეფონზე. მოვეწყოთ.
ითამაშის უპირატესობა ლუკვითლისგან უკან იყო. ორ მაგი ითამაში ჯერ ლურჯებისგან იყო, აქ ყვითლებისგან იყო, იქ უპირატესობას ვაბრუნებ. ამა შედი ეს დავფიქრე. ვისია? ჰა? აკ. ხო. ცითამაში ლურჯებისგან შემდეგ ყვითლებისგან შეკინება ყვითლებს. ახეთ გამოდი ხო? შევხედავი ხო, შევხედავ ხედავ. აი, აი. მათი წარმოშობა. ხო, ყველა ფერს შევხედავ. შევარდენის თვალები. ბიჭო, სისე სუთქავს, მომიკავე, შეჩემოიღავ. კორპუსები გაასწორეთ, პირდაპირ იმოძრავეთ. კარგი? ყველა. თავები ჭიდილი არ გვინდა. მეორე, მეორე. ჩადუ ეგრევე, ჩადუ შეკვასა და ბიჭებს დაგვქცე. გვას. მოხრა? ათი ჩემი არ არის. შეკრა. შეგინებ. ეხართ. ერთი. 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 გამოიხენე, გამოიხენე. აუ სიტო, აი რა. მოვიდა. მოვიდა. ჩადი. არაფერი ითამაში. შაუტია, შაუტია. ითამაში. ჩადო, ჩადო. ეკიმი! ეკიმი! რაკია! გადი, გადი, ლურჯი არ ითამაშო. ითამაში უპირატესობა. სანდრო უყურე ბაჯინას, მა. აკა. ბიჭო, მოდი ხარ თუ მიმატარები. არა, უყურე მეთამაშებია ბატონობს. ორინო, ორი ნომერი და 9 ნომერი შეცვლა. აქეთ. 2 და 9, კი. 19 და 40-ა გასული. კი. მოვიდა, მოვიდა, მოვიდა. დაიწყეიან არაფერი არ იყოს. ბურთი გავიდა. 12 არა, მოკლედ. გავიდა ის და მეტო. თუ რამე იქნებოდა, შეზე იქნებოდა. რა? მოკლედ დავარდი და საბურთი რო გავიდა, მაგან გადაგაჭა. რამდენი მეტროვი არის? მოდი, მოიწყო. აქ მოდი, წეტილი არის ეს. მოდი. მოდი. ყურადღებით ადრიანე მივაწვეთ. ყურადღებით, ყურადღებით, შეკინებაში ბიჭებო, ყურადღებით რა მითითებს, მოუწინოთ ადრიანე მოძრაოთ. მეორე. აია. ბაძო ადრიანე მოვხსნა შეკინებს. მოხრა! შეკრა! შეკინებ. დევარ! არა! დევარ! კი! ჯარემის უპირატესობა. ახარჯიდა. ჯარიმის უპირატესობა აქვს ყვითლებს. სწორი ჩაჯდომა იყო იქ უპირატესობას ვაბრუნებ. სწორი ჩაჯდომა იყო იქ უპირატესობას ვაბრუნებ. წერტი სანამ არ მოგინიშნა აზრი არა. წეტილი უნდა მოგინიშნო. ხო. ხაზე ჩავედით. აშლა და ადრე მოხსნაც იყო. არა, არა, ბატონო, შევსვათ. მერე რა. ხო, დაი. ტურა შე. დაგნებავთ. დაგნებავთ. შეგინება. ტურა. არმიდა ტექნიკურში. შევარდ. შევარდ გუჭო. ხუთი ნომერი ლურჯები შეცვლა. ვერ მოვედი. 9 9 ლურჯი შეცვლა. კა ვინ იქნება კაპიტანი? კაპიტანი ვინ იქნება? შე, კაი. აი.
მოეწოთ. კაი იყო კაკაო. წეტილი იდეზე მოც ცოტა ხოდან ოდენ. კომი პირდაპირ. მოძრაობა პირდაპირ, ყურადღებით. მეორე. მეორე. ხარი, ხარი, ხარი. ხარი გამოაჩინე. კიდე, კაია. დევა. მოხრა. უჯარიოთ. შეკრა. შერგინება. დევა. მიდის ახა უკან. ოეთ, აუდეკი და აგიხდით ახლა. დადი სანცი. ერთი წამი, აგიხდით ახლა ყველაფერს. მოხრაზე ვიხრებით და სტაბილურია, შეკრაზე ვიკრებით და სტაბილურია, შერკინებაზე სტაბილურია. არანაირი მოძრაობა. შევინარჩუნოთ პოზიციები და დავდგეთ იქ სადაც იქნებით, კაი? შეინარჩუნე პოზიცია. გვერდზე არ გავიჭირო მიჩი. ძილო სმელია. ხელი არ დაამოკლოთ ვაკეთ. პოზიცია შეინარჩუნე, არანაირი ნაბიჯი არც გვერდზე არც უკან. დავაი ყურადღები. მეორე. მეორე. მოხრა! შეკრა! შერგინებ! ე, ჩავარდო. ორივე ჩავით. ახეთ რა გადავიდეს? მოდი. მოდი. ორივე ჩავიდა ძის, არაფერი არ იყო გამოკვეთილი არც ერთი. მეტი მალე დაუწყო. მეორე მეორე მოხრა დევარ შეკრა ჯერანა შერგინებ დევარ დაბლა სიკო გამოიხენე შეინახე გარეთ ეს ვიდა ჰელა ნელა ბიმ მეტი ხალი მასა 22 ბაბე ბაბე უკან იყო დარჩი 25 გაჭერდი ვითამაშე ლაკ! უპირატესობა წითავაშის. აგების დროს ხელზე მოხდა. არ ხელზეც მოხდა, აგების დროს შერკინება. უზდა 6-ია გასული, 26 საათი. ჰალო! მოდი არა. ჰალო! აღარ მინდა ეხლა რა. მე უთი რა. და უნდა დაწვეს კაცო ითამაშო. იდეაო. მოვედი. დავაი. წეტილი. ბატონო, სუარდე. წეტილი. სამ ნომერს მო. წეტილი. აი და. ხოვიდა, მოვიდა. 26 ნახევარია გასული. შემოვიდეს. შემოსული აგერ მოიწ.
ოიც თოდია ეგერა ეგე ეგერა კანო მეორე თემოგა ვიდენო კარგი ხტები გადა მოხრა აი და უკვე შიგნით შედის და აკურდი შეკრა ლაპარაკო შერგინება ეხა აი, თელ არ გადავიტანო. მოდი შენ გადავიტანო. აიო, ვიჩავო. ბატო, დაიღალამეთ. ხაზი წავიდა პირდაპირ ძის. ვინდა? ვარდები, რა ვქნის? დაიღალა მიშა, უნდა შეიძლება. მაგრამ აი, ჩამოვიდა, შეცი. ჩამოდი. ვიანიე, 40. ნუ, მაიგრევი ვარ. ნუ, რომა. სიმონტენი. ხო. მოდი აკრმოზე. მოდი. არმეს. შეცვლები ლურჯებში. პირველი 22 ნომერი და 14 ნომერი შეცვლა. არ შემოაგდო ჯერ, არ შემოაგდო. პირველი 22 14. სტოპ, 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 სტოპ. 22. 1. 22 არა, დო. ესე მითხრეს და. რამდენი ხართ? ეხა 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9, 10, 11, 12, 13, 14, 15. ხო? მოიჭი. 51, დავით. წინარი. წინაური ყურადღები. დათო, დათო. ოპერატორსობა არასწორი მოწოდების. დათავდა ოპერატორსობა. უპირატესობა წითამაში. არ გამოჩნდა თო იმაჩა. წი. იმაჩა არის. წითამაში. გვერდის კითხე. არა. მაგრა უნდა. წი. რამო დები. აკ. მოდი. მოდი. არა უშვს, არა უშვს. ალი და ავალები. ალი რა. ალი, ალი, გარმო, შევა, მეორე ხაზამდე. მოდი. ხოდი რა. მაქსიმალურად ვცდილობ აგე პერებროსეც უპირატესობა გათამაშე. მეტი რამე. პერებროსე? კი, როგორც ითამაშე უპირატესობა ისე დავთვალე. მოკლედ ამთავრთ. სამომს უყურე მხარში. მერე. აბა, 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 ყურადღებით, ყურადღებით. ერთე ვაწვევით, ვისი? მოხრა! შეკრა! შერგინება! გეხართ! მე გარდები დაკო. ვიგან! ბაჭო, ბაჭო, მაგამო, ბაჭო, ბაჭო. მე მოკლა უკუ. რა, რა, რა! ბაჯუ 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 ნილურ ბაში ტაქსი მოგესალმებით გადაავსი გადაავსი როლივა. როლივა. აი, გაიშენ. კაუში! რაკია ხელით არა. არა, არა, არა. გაზომა, საბა, გაზომა. დი გადავიდე ჯუ. გულ არ გინდა. გადავიდე. მომი გადავიდე. თან გამი. შინ თარმოგეჭა შე. ოდა თეთრ ნახევარია გასული. ოდა თეთრ ნახევარია გასული. კუთლემა უკან, კუთლები უკან. უკან იყო? ტოტალია, ტოტალია!
Tarchi, Tarchi. Hadaidze. Rakio! Goli tar gou. Давайся. Эсти явида, ти навида. Чауде, чауде. Рак, мити нахар. Ва, ва. Динамо, динамо, вам, вам, вам. Gaushit mere, gaushit vitsaze. Tarchi. Gata, gata. Ari go. Nela nela arda agdo. Tamashia. Tarchi chadi. Gaushit. Charimis upiratesoba. ჩავარდა იყო ჯარიმის უპირატესობა ლურჯებს. ჩადი. სამასა. იქ უპირატესობას ვაბრუნებ. უპირატესობა მაგრამ მაინც გამოუ. რამდენი? სტოპ, 3 ნომერი შეცვლა. 3. 3 ნომერი შეცვლა. წეთეს მოგინეშ. სო? ჩავარდა იყო. დავაი, დავაი. ილო, ილო. ილო. არ შემოვალებიო. და. გავაჩერე დრო. ისე ნახება დადგი. შეძლებ. ჩავთე დრო, წყალი გადავიტანეთ, მოვეწყოთ ტელეფონზე. არა, არა. 6. აიშან იქა. ყველა მოვიხარეთ, მოვიმზადეთ. შევიდა. მოლი არ ჩაქციოს. კადი პირველი. ჩემთან. ჩემთან. გაიშალე. არი გაიშალე. პირველი. ჩაიში არისო ჩემზე თამაში. არაფერი არისო პირველი კაცი იყო თან გარღვია მოლი ჩაიხურა შეტენება მოკლე. ბატონო შეჭამ. ეკემი მალე მალე. ჩაიში დაკაჭოი. თუ ეგეთ ვერ დავინახე ვერაფერი, ამიტომ მოლი იყო, წავიდნენ წას ჩაიხურა. დაიცა გაუწე. რო რამდენია? ახლა გავაჩერე. ო, მე შევედი გავიტანე. 35-ია გასულ, 5 დარჩა. 5 დანიჭა. 5 წუთი. შეჭამიჩენი? მე რა არაუნჩა. აი, ვერა. აი, სო, სო. მე დავზე. სო, შეძლებ. დავა, გვარა. ჩავთე. მოვეწყოთ. კი. დავა, ია. აქ არის შეგინე. დრო რამდენი? 5 წუთი. 5 წუთი. დავა. რა ხო? ო, ხო, შეიკრას, მიდი მე. გამას. არა, კარი მომიძებული. ძალას მომიჭარ. დრო ჩართულია, საფათქენი რა. დავაი, გამო, გა. ნინო უნდა დავ. მოიცი, მოიცი. ჩაის ხოლმე. დრო ხო გაჩერებული აქვს. ხო, ხა გავჩი. ბიშას ხარეს აკეთებს სუპური უსტას. ჩო, მოდი მოდი მოდი. ჩავთე. მოვეწყოთ. აქ წერტი. ოი, რა ვიცი. ორი, ორი. ფეხზე. დავით. ფეხზე ძირს აწახვიდეთ. მეორე. კარგად შეკარეთ ფეხს დადეთ. აი ხო, მეორე დაიწყეთ. ურადღებით. ნახე, ნახე, შეხედე რა შე. სამუშაო. მოხრა. შეკრა.
შეიძლება ეხა ამას დაბლა არ დაიწე უკან არ დაიწე იმუშავე კარგია მიდი მიდი წაიღე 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 ჩარივის უპირატესობა ყითლებს დურა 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 ამოვარდა ამოვარდა ტიპაში ციპასი იყო აქ უპირატესობას ვაბრუნებ აი რა მხელა ციპასი მამაცი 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 მუში რო რამდენი და 36 და 20 გასული თავი თავი არა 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 ელა რა ჩამოდი უკვე ხაზა დაყვა ხაზა დაყვა აი და ალექსანდრე მოდი და რა ნეგაციანი ე ზონა 3 ყველა ყველა ზონა 3 დიო ჩამოდი და დავი ყველა მომი აშო აკეთე თამაშს უპირატესო გავში გავში რაქია დათავდა უპირატესობა უკან იყო გავში ორი ვარ დაჩი დაჩი დადექი ისე აი ხელში ხელში არა არა სამი წეტილი არ ქონდა თამაშის უპირატესობა წეტილი ორი ორი წუთი დარჩა ესეთ ყოველ ჰა დეკატორ სტეიქსი აი გამომიგზა კაცო ბიჭა არა შეძლებ წუთი და წამებია დარჩენი მიდი რა მიდი ადი სტრაფა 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 წამო წუთი და წამები, წუთ ნახევარ. მოვეწყოთ. ეს გამოიჩახეთ დავაჯარი. მოვეწყოთ, მოვეწყოთ. აი ხარ. წყალი გადაიტანე, წყალი გადაიტანე. მოვეწყოთ. ეს აწერტილი. მოდი რა. წუთი და 20 წამია დარჩენი. ბოლო რა. გამოცვალეები, ოწუდი მოწევი. მეორე. გავი. კიო თუ გამოიჩახე. გავი, მაგრა მე მაგარი პრე. მოხრა! ბოლომდე მიაწე. შეკრა! შეგინებ. გადავიწყო. გადავიწყო. ისო გავშილო. ისო, ისო, ხელი, ხელი! გაიშალე. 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 რაკია გაუში უპირატესობა ითამაშე ითამაშე უპირატესობა აგიხსნი მე რატო გაქვს ჯეჯი ჯარი რაკში ხელი გეტყვი გეტყვი 10 მეტრა უპირატესობა მოვედით აქ. უკან უკან კაცი მიდის და ეჭი. ხო. უკან მიდა. ხო, მაგრამ უნდა გაუშვეს, გაიწევს, გორზე გავატარე. ალუ, ფორ გაქრება. აი აქ. ჩადი, ჩადი. 10 მეტრი თამაშკარი. დრო აღარ არის. დრო აღარ არის. ე, გაითამაშები და დრო აღარ არის. არა, შეიძლება შენ გაიწოვე უნდა გადაიწოვე. ჩამო. არა, არა. ჩამო, ე. ბაჯურ, ბუცეხოთ აჯექი. კონტაქტში რო შემოვიდა, გაგეშვა ხელი და მე რე ისე მოკიდ, რო გაგეშვება უკვე აღარ უნდა ითამაშო. იმან არ გაუშვა ხელი და მაგიტო გამეშვა. ხო, ნუ უნდა გაგ არ უნდა და გაგეშვას ხელი პირდაპირ რო გეთამაშა და ხელი არ გაგშვებოდა, ხო ითამაშებთ. ველოს არ მელიო. ხო, ეს შეიძლება. ხო, და ხოლო გათამაშება. დრო აღარ არის.
გასადე აი დამიდე თუ კენა შეიძლება შეიძლება შინ შეიძლება ვა უთმეთი სამსამი Ай, Ich hab's. Ich hab's. Ich hab's. Ich hab's.